ჩვენებ, ჩვენ ტერიტორიაზე, ჩვენს ოჯახებში არის ხრიალი, არის გრიალი, არის გრო. რისთვის, რატომ? რატომ? ჩვენ სიმშვიდე გვინდა, ცხოვრება გვინდა. არავით არ შემთხვევაში არ დავწვით ერთ გოჯა მიწას. წყალდობოს რაიონის სოფელ ჯიმასტაროს მცხოვრებნი ქვის კარიერის არსებობა საპროტესტებენ. ისინი თვლიან, რომ 2006 წელს გაცემული ლიცენზია, რომელიც მათი თქმით ანზორ ბურჯანაძეს ეკუთვნის, უნდა გადაიხედოს და შეჩერდეს, რადგან სოფელში ქვის მოპოვება მათივე განმარტებით საფრთხეს უქმნის როგორც მოსახლეობას, ასევე იქ არსებულ სტრატეგიულ ობიექტებს. გადარჩენაზე არავით არ შემთხვევაში არ დავწვით. 85 წლისხალი აგერ დავდგებია ჯოხით, არ გაუშვა ვერონი. აბა შემომედა ვინ მომიდა? ხავარიზა, ბებია, ცენტრალი თელი რაჭალ ეჩხმი ამ გზაზე უნდა იაროს, ბებია. ყველა ხუძეკას უნდა გამოვიდეს ახლა. გზა თუ არ იქნა, წყალი თუ არ იქნა და სინათლეც არ უნდა, რა გვინდა ჩვენ სოფლად? ბებია, შენო, ეს ერთი გორა როჩანა იგებს. 4 მანქანა დაიმტრა. უწინახანა. იგი ზავალი როცა მოდიში გზები ჩახერგილია და ნახევარჯერ ფეხი დავდივა 83 წლის კალი ვარ აბრა შეიძლება ასეთ ვიტანე შეიძლება რა იკეტება მანქანები აღარ არის თელი იქ ძალიან ნადიაგირია იქნა სასაფლაო ერთი ჭონის სასაფლაო ერთი არ მიჩი ახლა რამოდენიმე კაცია დასაფლავებული გონია ნახევარ მილიონი მეტი იქნება სიში ჩამოწინდება მოსახლობას ხელშეწყვეტს გროვდება ქვები ზვახა მოკტა ორი წერისეულზე გაგზავნილი აქ წერილი ზედამხედველების სამსახურზე თბილისში და მოიკვლევენ თვითონ ახლა თუ ის პიროვნება თვითონ არ გაჩერდება და არ იმასკეს არ შეაჩერებს აქ მუშაობას მას შევიდა პროკურატურაში შევიდა სასამართლოში და არ გაჩერდება ეს ხალხი აღარ დგას ახლა 50 მაგრამ 400 ხელმოწერით მაგ აგერ ყველასი საბუთებით ესე მოსახლეობიდან არავის ნებართვა არის არც ეს თითქმის მთელი სოფელი ვარ წარმოადგენილი აქა არავის თანხმობა არ არის ამ საკითხზე ეს უნდა განულდეს ეს უნდა შეწყდეს დაუყოვნებლივ არავით არის შეთხოვა არ არსებობს ოღონ ჩვენ თავშეფცილად რომ უნდა გავაჩეროთ ეს ფაქტობრივად ვთქვი თავშეფცილებს და ხელსაბრებს და ხელებიქმენ სულ ეს აბა ეს აგი კუთხევა და თელი სოფელი აი მე 65 წლის კაცი ვარ უკვე და ჩვენ ბოშობაში სკოლაში რომ დავდიოდი 6 ნამდეიერება ავტობუსში და რომ გადმოგვდებოდა ხები და სამეულა ეჯე მე ვიგექი თვითონ იმ ავტობუსში რომ დაეტაკა უკან პაკვისკაში ქვა და გადავყავდი კიდემ კიგამდიონში ახლა წამოვიდა მე რეცკა და შეჩერდა ოდნა ახლა ისავლე იმ ხელა მთა მოიწყიცება აი ჩადგება წყალი და სულ ყველა ერთნა დიძროა მიწაზე გადაიკეცება ეს ხოლმე ხომის გზა ამროლაურ და რაჭასთან იმას უკავშირდება წყალტუბოს მუნიციპალიტეტის მერის განცხადებით თემას იცნობს და საკითხის მოკვლევა დაწყებული აქვს. პრობლემა ვიცით და შესაბამისად ჩართულია შესაბამისი სამსახურები გარემოს დაცვაზე მაგ საუბარი და შესაბამის ზონებს მიიღებენ და აქ თავარი არის ადამიანების მოთხოვნა რაც იქნება და ვაკმაყოფილებთ ყველაფერს ჩვენ თუ რამეს ვაკეთებთ ან ხორციელებთ ყველაფერს უთანხმებთ ხალხს დღემანდელი მაგალითის ესაა და შესაბამისად სამართლებრივად გატარდება ყველა ის ღონისძიება როგორც უნდა გატარდეს საფალ ჯიმასტაროს მცხოვრებლები პრობლემის დაუყოვნებლივ გადაჭრას მოითხოვენ. მათი თქმით, თუ საკითხი დროულად არ მოგვარდება, პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართავენ. მათივე განმარტებით საფრთხე არა მხოლოდ ჯიმასტაროს მცხოვრებლებს, არამედ მთლიანად რაჭა-ლეჩხუმის რეგიონს ემუქრება.